გამარჯობა, ეს კვირის აქცენტია გადაცემა. მე კითაკო ვარ ფეიქრიშვილი. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ახალციხის მერთან დაკავშირებული კომპანიების მიერ მოგებულ საეჭო ტენდერებზე. გასულ კვირას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ გამოაქვეყნა კვლევა სახელწოდებით „ახალციხის მერის კომპანიები ახალციხეში ტენდერებს იგებენ“. კვლევაში წარმოდგენილი მონაცემების მიხედვით, მერის კუთვნილი და ყოფილი კომპანიები მერის მიერ გამოცხადებულ ტენდერების უმრავლესობას იგებენ. ამ თემაზე სასაუბროდ დღეს ჩვენ სტუდიაში იმყოფება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კოორდინატორი სამცხე ჯავახეთში თამუნა უჩიძე. მოგესალმებით. სხვა ამბლუაში შევხვდით ამავე სტუდიაში. იახჩებდი ცოტა უჩვეულოა ამ სტუდიაში სტუმრის სტატუსით. წარმატებებს გისურვებ. თუმცა ფიქრობ ძალიან კარგად გაარტყევს სტუმრის სტატუსაც თავს. შენთან ერთად დღეს უნდა ყოფილიყო თამუნა ახალციხის მერი ზაზა მელიქიძე ჩვენი სტუმარი, თუმცა მან უარი თქვა მოსვლაზე. მისეზი ისევ და ისევ არის მოუცვლელობა, შესაძლოა არა მხოლოდ გადაცემაში მონაწილეობაზე თქვა უარი, ასევე კომენტარზეც. უკვე მე 11 დღე ამას პერიოდულად ვთავაზობთ ხოლმე, რომ კომენტარი გააკეთო სამ თემაზე, თუმცა ის თავს იკავებს. ამიტომ საინტერესო იქნებოდა ნამდვილად ბატონი ზაზას მოსაზრებები, კერატა პასუხი ამ კვლევაზე. არ არის ჩვენთან ერთად, ამიტომ ჩვენ უნდა ვისაუბროთ კვლევის შესახებ. დავიწყოთ ავიდან, რა იყო ის უმნიშვნელოვანესი, რამაც მიიქცია შენი ყურადღება და უშუალოდ შენ დაიწყე ამ თემის მოკვლევა? დიახ, ყველაზე მთავარი ამ კვლევაში არის ის, რომ ზაზა მელიქეძის კომპანიები აქტიურდებიან მას შემდეგ, რაც ის ხდება არჩეული გამგებელი, შემდეგ კი არჩეული მერი, და ამ კომპანიების მოგებული ტენდერების უმრავლესობა არის სწორედ ახალციხის მუნიციპალიტეტში და მის იურიდიულ პირებში, შპს-ებსა და აიპებში. აი, ეს იყო ყველაზე მთავარი ამ კვლევაში. ანუ 2014-დან 2019 წლის ჩათვლით, როცა უკვე ადგილობრივ ხელისუფლებაში მოდის. კვლევაში მინიშნებული აქვს, რომ აი კომპანიები, რომლებზეც საუბრობთ, რომლებიც იგებენ ამ ტენდერებს ახალციხის მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებულ ტენდერებს, ამ კომპანიის წილის მფლობელია ზოგის მერი და ზოგი 100%-ით მერის კუთვნილება შეადა. მითითებულია, რომ უნდა ყოფილიყო წილების სხვისთვის გადაცემა მას შემდეგ, რაც მერი უკვე ადგილობრივ ხელისუფლების წარმომადგენელი გახდა, ადგილობრივ ხელისუფლებაში მოვიდა. ან რას ნიშნავს წილის სხვისთვის გადაცემა? იმიტომ რომ ბუნებრივია, მერი იყო მანამდე ბიზნესში, ბიზნესმენი იყო, ჰქონდა კომპანიები, იგებდა ალბათ ტენდერებს, მონაწილეობდა შესყიდვებში. რა უნდა ექნა მას შემდეგ, რაც ის ადგილობრივ თვითმმართველობაში მოვიდა აი ამ კომპანიებისთვის? დიახ, ცოტა რთულად ახსაქმელია ამ შემთხვევაში ის მომენტი, რომ ვსაუბრობთ 4 კომპანიაზე საერთო ჯამში, როცა ვსაუბრობთ ზაზა მელიქიძის კომპანიებთან კავშირში, და ამიტომ ვეცდები, რომ რაც შეიძლება მარტივად ავხსნათ, რომელი კომპანია სად როდის ფიქსირდება, რომელ კომპანიასთან კავშირში სად შეიძლება იყოს რაღაცა კორუფციული საფრთხეები, და ძალიან მარტივად ვეცდები, ესე ვთქვათ, ავხსნა რომელ კომპანიაში როგორ არის მელიქიძის წილები და მისი ცოლის დაძმების და ასე შემდეგ. თუმცა თავშივე მინდა აღვნიშნო, რომ ზაზა მელიქიძე ბიზნეს საქმიანობას ეწეოდა მანამდე, ვიდრე ის გახდებოდა მუნიციპალიტეტის გამგებელი. მე მსმენელისთვის და მაყურებლისთვის მინდა განმარტო, რომ 2014 წელს გახდა ზაზა მელიქიძე ჯერ არჩეული გამგებელი, ასევე ეძახდით ხოლმე თემის, ანუ მის ესე ვთქვათ იურისდიქციაში შედიოდა მხოლოდ სოფლები, ესე ვთქვათ, სოფლები, და შემდგომ უკოროდაც თვითმართველი ქალაქი ახალციხემ, თვითმართველი ქალაქის სტატუსი დაკარგა ახალციხემ და გაერთიანდა თემი და ქალაქი 2017 წლიდან უკვე ზაზა მელიქიძე ეს გახდა მერი. დიახ. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, ჩვენ კვლევის დროს, ესე ვთქვათ, ჩვენი ნიშნული იყო 2014 წელი. რა ხდებოდა ზაზა მელიქიძის კომპანიებში 2014 წლამდე და რა ხდება 2014 წლის შემდეგ? დიახ, თუმცა ვიდრე ამას ყველა კომპანიასთან კავშირში, ესე ვთქვათ, სათითაოდ მოყვებოდეთ, მანამდე გეტყვით, რომ ზაზა მელიქიძეს ვიდრე გახდებოდა გამგებელი და ქართული ოცნებიდან აირჩევდნენ მას ახალციხეში, ჰქონდა 4 კომპანია. ეს იყო მელიზა 2, მელიზა, მესხეთი 21 და ლეგი. დიახ, ამ 4 კომპანიიდან 3 კომპანიაში 100%-იანი წილის მფლობელიც იყო და ხელმძღვანელიც, და 50% წილს იყოფდა მხოლოდ მესხეთი 21-ში თავის ცოლის მასთან, ხვიჩა ალავიძესთან ერთად.
Ramochta mas schemdeg rats zazamelikitz airchies anu 2015 წლის ივლისის შემდეგ 2015 წლის ივლისიდან შეუდგა ის სწორედ გამგებლის უფლებამოსილების განხორციელებას. Ამის შემდეგ მან შეპესე მელიზაური გადასცა ნუნო კაპანაძეს, რომელიც არის მისი თანამშრომელი ახლაც მის კომპანიაშია, იყო რამდენადაც ვიცი, იყო ბუღალტერი მის კომპანიაში, ნუნო კაპანაძე ასევე მისი ნდობით აღჭურვილი პირი, შეპესე მელიზა გადასცა, მელიზა 2 უკაცრავად გადასცა ნუნო კაპანაძეს. Клиент, да, 100%-იანი წილის მფლობელი გახდა ნუნო კაპანაძე და დირექტორიც გახდა ნუნო კაპანაძე. შეპესე მელიზას დირექტორად დანიშნა ხვიჩალავიძე. შეპესე მესხეთი 21-ის დირექტორად რჩება ის ხვიჩალავიძე. შეპესე ლეგის დირექტორად კი დანიშნა ცოლის და თეონა ალავიძე. ეს ნიშნავს, რომ ის აღარ ფიგურირებს, მისი სახელი აღარ ფიგურირებს. მისი სახელი აღარ ფიგურირებს, თუმცა ორ კომპანიაში ის რჩება 100% წილის მფლობელად, ეს არის შეპესე მელიზა და შეპესე ლეგი. ანუ ამ ორ კომპანიაში მას ეს წილები საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით სამართავად სხვისთვის უნდა გადაეც, ანუ დაეთმო მანამდე მაინც ვიდრე ის იყო, ვიდრე ის არის არჩეული გამგებელი და ასეთი პოლიტიკური ფიგურა. ეს არის კორუფციის შესახებ კანონის 13-ე მუხლის მე-6-ე პუნქტი, თუმცა ეს ასე არ მოქცეულა. ანუ დათმობა ნიშნავს 100%-იანი წილი ჩააბაროს სხვა ადამიანს. სამართავად, დიახ. თუმცა მან ორ კომპანიაში, ეს არის დიახ, მელიზა და ლეგი, ორ კომპანიაში დაიტოვა ეს წილები და აქედან და რაც შეეხება მე-9-ე 50%-იანი წილი დათმო, ის სწორედ 50%-ს ფლობდა მანამდეც, ვიდრე ის გახდებოდა არჩეული გამგებელი და მე-9-ეში მესაკუთრე სრულად გახდა ხვიჩა ალავიძე. რაც შეეხება ლეგის, ლეგიში დანიშნა თეონა ალავიძე თავისი ცოლის და ლეგიში უკვე როგორც აღნიშნა ის ფლობს 100% წილს. საინტერესოა, მივდივარ ცოლის ნათესავებზე. ეს არის კომპანიების ისტორია, ესე ვთქვა. დიახ. უფრო კონკრეტულად ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ, რომელმა კომპანიამ რომელი ტენდერი მოიგო. საინტერესო ხაზია არჩეული, ხო? ცოლის ნათესავებზე გადივარ და არა ჩვენს ნათესავებზე, ეს ალბათ იმიტომ რომ გვარი ფიგურირებთ ეს, ანუ როგორც ყველა მაჩვენა. არ ვიცით, ალბათ ეს ზაზამელიკიძეს უნდა ვკითხოთ. რატომ აირჩიეთ ცოლის ნათესავი? ხო, ალბათ. შემდეგი კითხვა მინდა დაგისვა ხშირად, როცა ვსაუბრობთ ხოლმე ტენდერების შესახებ და როცა ვეკითხებით, რომ რაღაცა შესყიდვებში არისო ისე, როგორც უნდა ყოფილიყო, რაღაცა ის სწორად არ შეირჩა თქო კომპანია, ამბობენ ხოლმე, რომ ჩვენ არ ვეხებით ტენდერებს, ეს არ არის პირდაპირ შესყიდვა, ეს არის ელექტრონული ტენდერი, სადაც ნებისმიერ კომპანია შეუძლია განცხადება, განცხადი გააკეთოს, ნებისმიერმა კომპანიამ შეიძლება აიღოს ეს ტენდერი და ყველაფერი ხდება ელექტრონულად. ანუ ისინი სუფთები არიან თქო ამ საქმეში. რა აჩვენა კვლევა, ანუ ამ ხას მიუყვებით თუ ეს ელექტრონული ტენდერები იწვევს ძალიან ბევრ ეჭვს? დიახ. შეხოთეშორის ბატონი საზას კომენტარი ერთადერთი მოვისმინეთ, იმედის კვირაში მიცემული, იქ ჟურნალისტი ეკითხება და ის სწორედ იმას ამბობს, რაც თქვენ თქვით ახლა, აცხადებს, რომ ეს იყო ელექტრონული ტენდერი და ის რაშუაში იყო, მაგრამ ყველაზე საინტერესო აქ ის არის, რომ აბსოლუტურად ყველა ტენდერი, რომელიც ზაზა მელიქიძის კომპანიებს მოგებული აქვთ ახალციხის მუნიციპალიტეტებში, გამგეობა მერიაში და ახალციხის მუნიციპალიტეტების მიერ დაფუძნებული იურიდიულ პირებთან, მისი კომპანიები არიან ერთადერთი შემსყიდველები. აი ეს არის ყველაზე მთავარი. ჯერ 25 ტენდერიდან 19 ტენდერზე თამუნა, რომელიც 29 ტენდერიდან მოიგო 15 ტენდერი, 15-დან 14 ტენდერი იყო ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ან მისი იურიდიული პირების. დიახ, აი ამ შემთხვევაში ჯერ როცა თავისთავად ნებისმიერ შემთხვევაში არის ერთადერთი შემსყიდველი სახელმწიფო შესყიდვების დროს ტენდერში, ყოველთვის საეჭვოა, ყოველთვის საინტერესოა, იქ შესაძლოა რაღაც ამ კონკრეტულად ამ კომპანიაზე იყოს მორგებული ტენდერი და ასე შემდეგ, მაგრამ აქ ფაქტობრივად აბსოლუტურად ყველა ტენდერი, რომელიც არის ახალციხესთან კავშირში, ყველა ტენდერში მისი კომპანიები არიან ერთადერთი შემსყიდველები. აქედან გამომდინარე ბუნებრივია ჩნდება კითხვის ნიშნები და ბუნებრივია ვფიქრობთ, რომ შესაბამისი უწყებები ამით უნდა დაინტერესდნენ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია მორგებული ყოფილიყო ეს ტენდერები? არ ვიცით, ვერ გეტყვით, ეს ალბათ უფრო ღრმა კვლევის საგანია, რასაც უკვე ჩვენი უფლებამოსილება ვეღარ გაწვდება. დიახ.
Kebetana, Melisas da meschetti 21-2016 წელს ყველაზე მეტი 8 ტენდერი აქვს მოგებული ამ ორივე კომპანიას. Საინტერესოა, როგორ ტენდერებს იგებენ ეს კომპანიები? ეს არის მსხვილი ტენდერები, რომელიც მსხვილ თანხას მოიცავს, თქვა, თუ ეს არის წვრილი ტენდერები უფრო დაბალ თანხაზე, რომელიც მოგებას მარტივად შესაძლებელია. Თუ მილიონიანი ტენდერი არ მახსენდება, რომ ერთი კონკრეტული შეკითხვა იყო, უკაცრავად შესყიდვა იყოს მილიონ ლარიანი, ესე არ იყო, თუმცა კონკრეტულად არ შეიძლება ჩეპეს მელიზას. ვიდრე ტენდერებთან დაკავშირებით ჩეპეს მელიზასთან კავშირში გავცემდე თქვენ შეკითხვას პასუხს. აქ არის ძალიან საინტერესო, შეიძლება ითქვას ჯაჭვი. ჩეპეს მელიზას 100% წილის მფლობელი გახლავთ საზამელიქიძე დღემდე. ჩეპეს მელიზას დირექტორი გახლავთ საზამელიქიძის ცოლის ძმა ხვიჩა ალავიძე. ჩეპეს მელიზას ოფისის მენეჯერი გახლავთ საზამელიქიძის მეუღლე ასმათ ალავიძე და ჩეპეს მელიზაზე საზამელიქიძე საკუთარ ავტო ამწეს აქირავებს. აქედან გამომდინარე, რომელსაც შემდეგ დიახ, შემდეგ უკვე აქვს ჩეპეს მელიზა იგებს ახალციხის კეთილმოწყობის სამსახურის ტენდერებს და მანამდე იგებს ვალეს კომუნალური გაერთიანების ტენდერებს. აი აქ მინდა კიდევ ერთ რამეზე გავამახვილო ჩვენი მსმენელის და მაყურებლის ყურადღება. ვიდრე ზაზა მელიქიძე არის თემში, ჩვენ გადაცემის თავში აღნიშნეთ, რომ ის ჯერ იყო მუნიციპალიტეტის გამგებელი, ანუ ვიდრე არის თემში, ამ თემს აქვს თავისი შეპესი ასეთი ვალეს კომუნალური გაერთიანება. ვალეს კომუნალური გაერთიანების მიერ გამოცხადებულ 7 ტენდერში ჩეპეს მელიზა არის ერთადერთი შემსყიდველი. როგორც კი ზაზა მელიქიძე აღარ არის გამგებელი, ესე ვთქვათ, თემი, ესე ვთქვათ, ერწმება ქალაქ, ზაზა მელიქიძე ხდება უკვე ახალციხის მუნიციპალიტეტის მერი და ამ მერიის ჩეპესე არის ჩეპესე კეთილმოწყობა, უკვე აქინაცვლებს ზაზა მელიქიძის კომპანია ჩეპეს მელიზა, რაც თავისთავად ძალიან საინტერესო და ძალიან საეჭოა. ეს კომპანია, ანუ ამ შემთხვევაში ძირითადად აი ამ კომპანიას ხელშეკრულებას უფორმებენ, დავუშვათ, რაღაცა ტრანსპორტს ქირაობენ ხშირ შემთხვევაში და ძალიან საინტერესოა ამ დროს ტურისტის გადასაზიდად იყენებენ და ძალიან საინტერესოა, კი მაგრამ ქალაქის მერია ხომ არსებობდა იმის პარალელურად, როცა არსებობდა ახალციხის გამგეობა, ხომ? ხომ იყო, ანუ საინტერესოა მაშინ ის ჩეპეს კეთილმოწყობის სამსახური მანამდე ხომ არსებობდა რა, მანამდე არ ქონდა საჭიროება, ანუ აი რატომ არ ჩანს მაშინ ესე ვთქვათ ჩეპეს მელიზას ტენდერები და ანუ ზაზა მელიქიძესთან ერთად ინაცვლებს. მოკლედ ეს ტენდერების საკითხი, მაგრამ საქმე მარტო ტენდერები არ არის. ბატონ ბაზაზამ განაცხადა, რომ ტენდერებში თავთავად დავშოთ კონკურენცია, ტენდერებთან ცხადდება და მის შეიტანს განაცხადს ჩვენ რა ვიცით, კი ბატონო, მაგრამ გვაქვს გამარტივებული შესყიდვებიც. და გამარტივებულ შესყიდვებში კონკრეტულად ჩეპეს მელიზასთან დაკავშირებით გვაქვს დაახლოებით იგივე ვითარება, ვიდრე ზაზა მელიქიძე არის ახალციხის, ასე ვთქვათ, თემის გამგებელი, ის იგებს ჩეპეს მელიზამ სთან აფორმებს ახალციხის თემის ჩეპესები და აიპები პირდაპირ შესყიდვებს. ეს არის ვალეს კომუნალური გაერთიანება, ახალციხის მელიორაცია, ახალციხის მუნიციპალიტეტის წყალმომარაგება და წყალანირება და შემდეგ უკვე როგორც კი ზაზა ხდება, ზაზა მელიქიძე ხდება მერი, მაშინვე ჩნდება პირდაპირ შესყიდვა ჩეპეს კეთილმოწყობასთან. რანაირად თუ დავუშვათ აქ არ არის, არ ვიცით, რაღაცა კონკრეტული ინტერესი. ყოველ შემთხვევაში ეს შეკითხვა ნამდვილად ჩნდება. კი ბატონო, ეს რაც შეეხება ჩეპეს მელიზას, გვაქვს მესხეთი 21-ის, რომელთანაც ფორმდებოდა ხელშეკრულებები და ერთ აღნიშნული გაქვთ კვლევაში, რომ ერთ-ერთ ხელშეკრულების გაფორმების დროს ზაზა მელიქიძემ ინტერესთა კონფლიქტის გამო არ იმყოფებოდა იქ და ხელი მოაწერა გურამ მელიქიძემის მომადგილემ, რომელიც ამავე კომპანიაში მუშაობდა 2006-2008 წლებში. რეალურად რასulis ეს, როცა ინტერესთა კონფლიქტის გამო ამბობს უარს, თუმცა იგივე კომპანიის წარმომადგენელი, ხო, ყოფილი თანამშრომელი აწერს ხელს. ანუ სახელდაკვარი არ ფიქსირდება დოკუმენტებში, თუმცა კომპანიის პრობლემები რო არ რჩება ისე. დიახ, რაც შეეხება მესხეთი 21-ს, ამ კომპანიასთან დაკავშირებით მოდი ერთხელ კიდევ განმეორდები და შევახსენებ მაყურებელს, რომ ამ კომპანიაში ზაზა მელიქიძე აღარ ფიგურირებს. ეს არის ზაზა მელიქიძის ყოფილი კომპანია, შეგვიძლია ვთქვათ, და ამ კომპანიაში დირექტორი
ორიც 10%-იანი წილის მფლობელიც არის ხუიჩა ალავიძე, მისი ცოლის ძმა. დიახ. რა ხდება მანამდე, ვიდრე ზაზა მელიქიძე გახდება არჩეული გამგებელი? მე-11 ეს აქვს მხოლოდ ერთადერთი გამარტივებული შესყიდვა 60 ლარზე. როგორც კი ზაზა მელიქიძე ხდება არჩეული გამგებელი იმ პერიოდიდან დღემდე, ჯამში 20 ტენდერში იღებს მონაწილეობას. აქედან არის 16 ახალციხის გამგეობა მერიის და მისი იურიდიული პირების, დიახ, ანუ მონაწილეობას გულისხმობ. ეს არის უბრალოდ მონაწილეობა, დიახ, და ჯამში იღებს 6 ტენდერს და 6 ტენდერიდან 5 შემთხვევაში ისევ, ესე ვთქვათ, დიახ, ხუთ შემთხვევაში, ანუ მისი შემსყიდველი არის ახალციხის მუნიციპალიტეტი, რაც თავისთავად არის ძალიან საინტერესო, როდესაც უკვე აჯამებდა ერთიანობაში ხედავ სურათს. როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ნამდვილად უნდა ითქვას ის, რომ ზაზა მელიქიძე არც ერთ სატენდერო კომისიაში, რომელიც კონკრეტულად კავშირშია, უკავშირდება მე-11, ეს არიღებს მონაწილეობას და ის ინტერესთა კონფლიქტის შესახებ დოკუმენტში ამბობს, რომ არის, დიახ, ინტერესთა კონფლიქტშია. თამამია, ეს პირდაპირ არ გამორიცხავს იმას, რომ ის აღიარებს, რომ რა თქმა უნდა, ეს ცალსახადასია, ის ადასტურებს, რომ კომპანიასთან აქვს კავშირი და რომ ინტერესთა კონფლიქტშია, თუმცა ისიც ცალსახად კარგია, რომ ინტერესთა კონფლიქტის შესახებ დოკუმენტს ავსებს. არსებობს ასეთი დოკუმენტი. დიახ, რომ არსებს დოკუმენტი და ის არიღებს მონაწილეობას და როგორც უკვე აღნიშნეთ, ყველა დოკუმენტში ბოდიშს ვიხდი. მე თავში აღვნიშნე, რომ მე-11-ის დირექტორი არის ხუიჩა ალავიძე, უკაცრავად მისი დირექტორი არის ნუნუ კაპანაძე, რომელიც გადაცემის თავში აღვნიშნეთ. ეხლა უბრალოდ რომ დავფიქრდი, ხელშეკრულებები სწორედ მასთან ფორმდება. დიახ, ანუ ისინი დობით აღჭურვილი პირია. დიახ. აქედან გამომდინარე, ხუთივე შემთხვევაში ხელშეკრულებას აფორმებს სწორედ ნუნუ კაპანაძესთან გურამ მელიქიძე, რომელიც ამავე კომპანიის ფინანსური მენეჯერი იყო 2008 წლებში. თუმცა გურამ მელიქიძეს არ უფიქსირდება ნამდვილად არანაირი, ესე ვთქვათ, არც წილი, არც ხელმძღვანელი პოზიცია რაიმე სხვა ამ კომპანიასთან კავშირში. კი ბატონო, და კიდევ ერთი კომპანია არის ლეგი. მე კულევაში რაც წავიკითხე, ცოტა ბუნდოვნადი იყო, ან მე ბუნდოვნად აღვიქვი. ეს არის რესტორანი, იგივე რესტორანია, რომელსაც ქვია დღეს ალავერდი, ხო? როგორც ირკვევა, ლეგის მფლობელი მისივე ცოლის ძმა. დიახ. და ალავერდის მფლობელი სკახტა ცოლის. მოგახსენებთ ახლა. ხო, იმიტომ რომ ცოტა ბუნდოვანია, ცოტა ვერ მიხვდი რა ხდება ლეგსა და ალავერდთან კავშირში. დიახ, შეხოთაშერს ვიდრე ლეგიზე გადავიდოდე, ერთი რამ მინდა დავამატო გამარტივებულ შესყიდვებთან დაკავშირებით, რომელიც უფრო მეტად არის კავშირში, ასე ვთქვათ, იმ კომპანიებთან, რომლებსაც უკვე ვისაუბრეთ, შეპესე მელისა და შეპესე მე-11, დიახ, ამ კომპანიებთან კავშირში, ზაზა მელიქიძის კომპანიებთან არამხოლოდ ტენდერების რაოდენობა, არამედ გამარტივებული შესყიდვების რაოდენობაც გაიზარდა მას შემდეგ, რაც ის გახდა უკაცრავად არჩეული გამგებელი. დიახ, მას ჰქონდა მხოლოდ 12 გამარტივებული შესყიდვა, ვიდრე ის გახდებოდა გამგებელი და 21 გამარტივებული შესყიდვა, 21 გამარტივებულ შესყიდვაზე გაფორმდა ხელშეკრულება მასთან, მას შემდეგ, რაც ის გახდა არჩეული გამგებელი და მოგვიანებით კი მერი. და სწორედ ციფრია თამუნა, იმიტომ რომ ისინი ამბობენ, რომ ანუ არა გვაქვს მერის კომენტარი, თუმცა მერიაში საუბრობენ, რომ 2014 წლამდეც ეს კომპანია ასე იგებდა და ამდენი მოგებული ტენდერი ჰქონდა. აი, ახლა შეახსენე, რომ აქამდე ჰქონდა 12 და შემდეგ გაიზარდა 21-ამდე გაიზარდა. დიახ, უნდა ითქვას, რომ ერთადერთი, რაც რეალურად მეტი ჰქონდა მიღებული ზაზა მელიქიძეს მანამდე, ვიდრე ის გახდებოდა გამგებელი, ანუ 2014 წლამდე, ეს იყო გამარტივებული შესყიდვებიდან მიღებული თანხა. ეს არის 124,793 ლარი. ანუ ზაზა მელიქიძემ, ასე ვთქვათ, ზაზა მელიქიძის კომპანიებმა რა თანხაც მიიღეს გამარტივებული შესყიდვებიდან ჯამში, ამ თანხის მეტი წილი მისმა კომპანიებმა ნამდვილად მიიღეს მანამდე, ვიდრე
ვიდრე ის იყო გამგებელი. თუმცა ამ შემთხვევაში საინტერესოა ის, რომ როგორც ის ჩნდება, ხდება გამგებელი, რაოდენობა იმატებს გამარტივებული შესყიდვების და ამ გამარტივებული შესყიდვების რაოდენობა იმატებს სწორედ ახალციხის მუნიციპალიტეტთან და მის იურიდიულ და მის მიერ დაფუძნებულ იურიდიულ პირებთან. ამ შემთხვევაში, ანუ 17921 ლარს ღებულობს საზამელიქიძის კომპანიები ჯამში გამარტივებული შესყიდვებიდან და უმრავლესი თანხის დიდი ნაწილი 10561 ლარი არის სწორედ ახალციხის მუნიციპალიტეტებიდან მიღებული. აქედან გამომდინარე, როცა მერიაში ამბობენ იმას, რომ დაუშვათ საზამელიქიძის კომპანიები მანამდეც იყვნენ და მანამდეც ღებულობდნენ თანხებს, კი ბატონო, მაგრამ ვამბობთ რომ ეს იყო ზუსტად 124793 ლარი და მას შემდეგ რაც საზამელიქიძე გახდა არჩეული გამგებელი და მერი, მისმა კომპანიებმა მიიღეს 900 მილიონ ლარზე მეტი, ნუ დაახლოებით 6 მილიონამდე ლარი, რაც თავისთავად არის ძალიან დიდი ციფრი. ძალიან დიდი სხვაობა. ეხლა რაც შეეხება ლეგის. დიახ, რაც შეეხება ლეგის, ჩვენს კვლევაში ასე დავასათაურეთ, შეპესე ლეგის სიძე ცოლისმის რესტორანი. რაც შეეხება ლეგის, რაც ცოტა ბუნდოვანი იყო თქვენთვის. ლეგი დაარეგისტრირა. მოკლედ, შეპესე ლეგი დაარეგისტრირა საზამელიქიძემ, ისევე როგორც მისი სხვა კომპანიები და შეპესე ლეგიც არის რეგისტრირებული საფარის 3 ნომერში, სადაც რეალურად არის საზამელიქიძის ყველა სხვა კომპანიაც რეგისტრირებული. ამ შემთხვევაში გამონაკლისი არის მე-21, რომელიც თამარაშვილის ქუჩაზე დაარეგისტრირდა, თუმცა ძალიან სწრაფად შეიცვალა მე-21 მარტს მისამართი და ისიც არის რეგისტრირებული საფარის ქუჩა ნომერ 3-ში. ჩვენ ამ ადგილს ისინი ვით ახალციხეში ვცხოვრობთ, ამ შემთხვევაში ამას გულისხმობთ, ვეძახით უნდა კაზინოის დიახ ბჭყალებში, ყველა მასე ვიცით ქალაქში, თუმცა ვიცი ადგილობრივები ვართ და აქაურები ვართ. იმიტომ რომ ალავერდი ცოტა გვაგვდი. დიახ, ალავერდი ცოტას გვაგვნებს, იმიტომ რომ დიახ, სხვა რესტორანიც გაიხსნა და როგორც ალავერდს შეპესე, ანუ როგორც რესტორან ალავერდს, სხვა რესტორანს უფრო ვიცნობთ ამ დასახელებით. რა ხდება ახლა ამ შეპესე ლეგში? მოკლედ ეს არის კომპანია, რომელიც საერთოდ არ ჩანს ტენდერებში. ლეგის მესაკუთრეც და 100%-იანი წილის მფლობელიც, 100%-იანი წილის მფლობელი არის საზამელიქიძე და როგორც უკვე აღნიშნეთ, მის დირექტორად მას შემდეგ რაც გახდა არჩეული გამგებელი დაინიშნა თავისი ცოლის ძმა და უკაცრავად თეონა ალავიძე. ალავერდიში შეპესე ლეგის აქვს 4216 კვადრატული მეტრი მიწა და აქ არის ლიმონადის ყოფილი ქარხნის შენობა და მოკლედ ამისი მფლობელიც არის საზამელიქიძე. მოგვიანებით 2010 წელში საზამელიქიძის თანხმობით, როგორც ამ უძრავი ქონების მესაკუთრის და შეპესე ლეგის დამფუძნებლის თანხმობით, აი ამ შეპესე ლეგში, აი ამ ადგილზე, ამ მისამართზე ფუძნდება ახალი კომპანია შეპესე ალავერდი, რომელსაც აფუძნებს, რომ დამფუძნებელიც არის მისი ცოლისმა ხვიჩა ალავიძე. და უკვე მოკლედ შეპესე ალავერდი, ანუ რესტორანი ალავერდი იწყებს შემდგომ ფუნქციონირებას. ანუ ეს არის, შეგვიძლია ვთქვათ, სიძე ცოლიცმის რესტორანი. გულწრფელად გითხრათ, ვიდრე მე ჩავიხედებოდი დოკუმენტებში, მანამდე ვიცოდი, რომ ეს იყო საზამელიქიძის რესტორანი, იმიტომ რომ მანამდეც იყო აქ რაღაცა გარკვეული კვების ობიექტი, პივნოის, როგორც ვეძახთით, ისე ვთქვათ, ახალციხელები და როგორც ვიცნობდით ამ ადგილს და გულწრფელად გითხრათ, როცა დოკუმენტებში ჩავიხედე, მე მაშინ გავიგე, რომ მოკლედ თურმე ეს რესტორანი ყოფილა მის ცოლისმაზე გაფორმებული, თუმცა ეს ფუნქციონირებს სწორედ შეპესე ლეგში. შეგვიძლია ვთქვათ, კავშირი აქვს მოკლედ. დიახ, ნამდვილად. შეპესეს. და ვისაუბრეთ მელიზაზე, ვისაუბრეთ მე-21-ზე, ვისაუბრეთ ლეგზე და კიდევ ერთი კომპანია კვლევაში, რომელიც შესახებაც ცვლად არ არის მოცემული, მელიზა 2, ასე ვთქვია, შეპესეს. დიახ, ეს ესე ვთქვათ, ყველაზე ნაკლებად იყო ესე ვთქვათ ჩვენი კვლევისაგან, იმიტომ რომ ეს კომპანია ფაქტობრივად შესყიდვებში ძალიან ნაკლებად ჩანს. შეპესე მელიზა 2-ს აქვს სულ რამდენიმე გამარტივებული შესყიდვა მანამდე, ვიდრე საზამელიქიძე გახდებოდა გამგებელი და მას შემდეგ რაც ის ხდება გამგებელი, ეს კომპანია საერთოდ აღარ ჩანს სახელმწიფო შესყიდვებში და შეგახსენებთ, რომ ამ კომპანიას ფლობს მისი ყოფილი თანამშრომელი, რატომ ვამბობ ყოფილი თანამშრომელი, მისი თანამშრომელი დიახ, დობით აღჭურვილი პირი, დიახ, ქალბატონი ნინო კაპანაძე. თამინა, გასაგებია, რომ კვლევა იყო ახალციხის მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებულ ტენდერებზე, თუმცა თუ გქონდათ ესეთი მოკვლევა, აი ეს კომპანიები სხვა მუნიციპალიტეტების მიერ გამოცხადებულ ტენდერებს თუ იგებენ, მაგალითად სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტებს ყოველთვის აქვთ ერთმანეთთან შეხება,
ყოველთვის აქვთ კავშირი. თუ ნახეთ, ან სამცხე-ჯავახეთში კიდევ სადიგებენ ეს კომპანიები. ხა, როგორც უკვე ვთქვით, ჯამში მონაწილეობას ღებულობენ 29 ტენდერში, მონაწილეობას ღებულობენ, ბუნებრივი აქ ღებულობენ მონაწილეობას სხვა მუნიციპალიტეტის ტენდერებში. ამ 29-დან არ მოკლეთ 16 არის, რომელშიც მონაწილეობას ღებულობენ. ახალციხის მუნიციპალიტეტთან შემხებლობაში, ან ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობა მერიის, ან მისი დაფუძნებული პირების მიერ გამოცხადებული ტენდერი და მოგებული ტენდერებიდან, ანუ მოგებული ტენდერებიდან უმრავლესობა, ანუ 15 ტენდერიდან 14 ტენდერი არის სწორედ ახალციხის მუნიციპალიტეტის. ბოდიშ წუხდი, ნამდვილად არ მახსოვს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ის ერთი მოგებული ტენდერი ალბათ კარგი იქნებოდა ცალკე მომენიშნა, რომელ მუნიციპალიტეტთან ან კონკრეტულად რომელ უწყებასთან აქვთ გაფორმებული. ეს სხვა ტენდერი არის მესხეთი 21-ეს, ასე ვთქვათ, მოგებული ტენდერი. Ე ბატონო, და კიდევ ერთი საკითხი, რასაც კვლევაში ეხებით, ეს არის ქონებრივი დეკლარაცია და ამბობთ, რომ შეუსაბამობია, არ არის ასახული მისი შემოსავლები ქონებრივ დეკლარაციაში, კაცო 2017-2018 წლის შემოსავლებში. რაზეა კონკრეტულად ლაპარაკი, რა არ აქვს ასახული ახალციხის მერს? რომელსაც კანონი ავალდებულებს და ასახავს. დიახ, ზაზამელიქიძე 2000 ზაზამელიქიძე ავსებს დეკლარაციას 2014 წლიდან 2018 წლის ჩათვლით. მას შემდეგ რაც უკვე გახდა საჯარო პირი. დიახ, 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 მისი ბოლო დეკლარაცია 2018 წელს არის შევსებული. ბოლო 2 წლის დეკლარაციაში, ანუ 2018 და 2017 წლების დეკლარაციაში ზაზამელიქიძე იმ კომპანიების გრაფა, ესე ვთქვათ, ველში, სადაც უთითებს, რომ არის შეპესემ ელიზას და შეპესელიეგის 100%-იანი წილის მფლობელი, უთითებს, რომ მათგან მიღებული შემოსავალი არის 0 ლარი. ეს არის ძალიან საინტერესო და გეტყვით ახლავე რატომ. ისევ ზაზა მელიქიძის ქონებრივი დეკლარაციებიდან გამომდინარე. მაგალითად, როგორც უკვე გითხარით, 2014 წლიდან 2019 წლამდე მისი კომპანია შეპესე მელიზა, მოდი ამ შემთხვევაში დავკონკრეტდეთ ესე, მუდმივად იგებენ ტენდერებს, აქვთ გამარტივებული შესყიდვებიც და გარდა ამისა, ამავე პერიოდში ზაზა, უკაცრავად, შეპესე მელიზა, რომლის დირექტორიც არის ხვიჩა ალავიძე, 2017 წლის ივნისში და ამავე წლის შემოდგომით ყიდულობს 500 კვადრატულ მეტრზე მეტ მიწის ნაკვეთს ჯამში ახალციხის მუნიციპალიტეტში და საინტერესოა, თუ ამ კომპანიას არ ქონდა ამ პერიოდში არანაირი შემოსავალი, მაშინ კომპანიამ როგორ შეძლო რომ შეეყიდა. დიახ, გარდა ამისა, აი საინტერესოა, მაგალითად, თუ 2016 წელს შეპესე მელიზასგან ზაზა მელიქიძე მიიღო 75.050 ლარი, ასევე მაგალითად, თუ შეპესე მელიზასგან მიიღო 2015 წელს 140.000 ლარი და ჩვენ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ვიცით, რომ ზაზა მელიქიძის კომპანია ტენდერებში მუდმივად ღებულობს მონაწილეობას და აქვს გარკვეული შემოსავალი, მაშინ როგორ ხდება ისე, რომ 0 ლარი აქვს მიღებული 2017 და 2018 წლებში? ბუნებრივია, ეს აჩენს კითხვის ნიშნებს. დიახ, და რაც შეეხება შეპესე ლეგის გასტროიმითითებულ 0 ლარს, ამ ქალაქში ვცხოვრობთ ყველა, ყავს მეგობრები, ნათესავები და შესაძლოა ჩვენ ძალიან ხშირად ყოფილვართ რესტორან ალავერჩი და ვიცით, რომ ეს რესტორანი როგორც ასეთი არ დახურულა, არ, ესე ვთქვათ, არ გაუქმებულა, არ დაკეტილა და გარდა ამისა მე მოვიშველიებ რუსთავიორთან, ესე ვთქვათ, ნათქვამს შეპესე ლეგიში, ანუ ამ რესტორან ალავერჩი ეუბნებიან რუსთავიორის ჟურნალისტს, რომ როცა გვაქვს შეკოთები მუშაობთ. თუ მაგალითისთვის 2016 წელს შეპესე ლეგმა მიიღო 11.400 ლარი და ვიცით, რომ შეპესე ლეგიანო ამ სიძეცოლის მის რესტორანი არ გაჩერებულა ამ ხნის განმავლობაში 2017-18 წლებში, მაშინ რატომ არის 0 ლარი? ძალიან ბუნებრივია, ეს შეკითხვები ჩნდება და ვფიქრობთ, რომ გამოსაკვირი არის ინტერესის საგანი. დიახ, და ამ ყველაფრის შესასწავლა თქვენ მიმართეთ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს და საჯარო სამსახურის ბიუროს, რომ ასევე ანტიკორუფციულ საგანს. კი ბატონო, თუ მიიღეთ პასუხები მათგან და როგორი პასუხია თქვენთან? დიახ, ჩვენ მიმართეთ საჯარო სამსახურის ბიუროს, ვფიქრობთ, რომ ნამდვილად უნდა იქნეს შესწავლილი ის, თუ რამდენად სწორად აქვს ზაზა მელიქიძეს შევსებული ქონებრივი დეკლარაცია, რაზეც დიდი
ბიჭვი გვაქვს რომ არის დარღვევა, თუმცა ამას გადაჭრით ვერ ვიტყვით. ასევე მიმართეთ ანტიკორუფციულ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციულ დეპარტამენტს. ანტიკორუფციულ სამსახურში დაგვიდასტურეს სიტყვიერად, რომ საქმის შესწავლა დაიწყეს. ჩვენ ამის შესახებ ინფორმაცია ვნახეთ სამხრეთის კარიჭეს ვებგვერდზეც, დიახ. და დიახ, და რა შეიძლება აუდიტი სამსახურში და საინტერესო პასუხი ჰქონდა თუ აუდიტი. დიახ, აუდიტი სამსახურმა მოგწერა ჩვენ პასუხი, გითხრეს რომ გეგმიური, ესე ვთქვათ, აუდიტორული მოკვლევა დასრულებულია. დიახ, დიახ, ეს უკვე არის უკვე გაწერილი 2018 წლის 31 დეკემბერს. გითხრეს რომ დაუგეგმავად ვერ შევლენ, იმიტომ რომ დამის არგუმენტად გვწერენ აუდიტი სამსახურიდან იმას, რომ არ აქვთ შესაბამისი ფინანსური რესურსი და ადამიანური რესურსი და გვპირდებიან, რომ როგორც კი დაიგეგმება, ესე ვთქვათ, აუდიტორული შემოწმება ახალციხის მუნიციპალიტეტის დიდი გულისყურით შეისწავლიან იმ საკითხებს, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ მიმართეთ და ვთხოვეთ მათ რეაგირება და ბუნებრივია ველოდებით, საინტერესოა რა შედეგი. ესე ის იქნება, არის ცოტა ამას დაჭირდება 1 წელი, 10 წელი თუ ალბათ ვფიქრობთ, რომ ამას უნდა დაჭირდეს ალბათ ვფიქრობ 1 წელი, იმიტომ რომ ყოველ წელს სტარდება ეს აუდიტორული შემოწმება, თუმცა ხა კონკრეტულ თარიღს ბუნებრივია ვერ განსაზღვრავთ ჩვენ, მხოლოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ და წერილში კონკრეტული თარიღი მითითებული არ არის. ძალიან დიდი მადლობა თამუნა, საინტერესო საუბარზე, ძალიან კარგი იქნებოდა აქ ვინმე ყოფილიყო მერის თუ არა მერის ყოფილი კომპანიების წარმომადგენელი და გაიცა პასუხები ძალიან ბევრი კითხვისთვის და ძალიან ბევრი ეჭვისთვის. მადლობა შენ რომ იყავი ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა თქვენ რომ დაინტერესდით ამ თემით. ვფიქრობ რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი საკითხია და არ ვიცი, ვფიქრობ რომ ეს ცოტა უხერხულია ეს ყველაფერი, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ და გარკვეულწილად შეძლო რიგი საჯარო მოხელეებისთვის, არ ვიცი. იყოს მაგალითი. ცუდი მაგალითი იყოს, როგორ თუმცა ფაქტიურად როგორ არ უნდა მოიქცე და დიახ. ვთქვათ. მოკლედ დავამთავროთ გადაცემა, მადლობა შეკიდება თქვენ მშვიდობებით თქვენს მსმენელს და მაყურებელს. დავამშვიდობა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. ჩვენ ერთი თვით გემშვიდობებით სექტემბრიდან კვლავ ყოველ პარასკევს შემოგიერთებით ამავე სტუდიიდან ახლდის. Thank you.